მოგის ალმებით, დღევანდელ ვიდეოში ვაგრძელებთ მენიუების თემას. ეს არის ბოლო ვიდეო მენიუებზე და დღევანდელი თემაა Game Over-ის მენიუ. ჩვენ თუ გახსოვთ დაუწერეთ ჩვენ პერსონაჟს გავაკეთოთ Game Over-ის ფუნქციონალ Game Over-ის მენიუ გვაქვს, როგორც ვიცით, და Game Over-ზე როდის გავდივართ, როდესაც პერსონაჟი მოკვდება, ასე ვთქვათ. Модит ერთი კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფუნქციონალი გავაკეთოთ, მაგალითად პერსონაჟის ჩასავარდნი ადგილი, როგორც ხედავთ, ლეველი არის ჰაერში და იმისათვის რომ დაბლა ჩავარდეთ და თამაში ჩაიციკლოს, გავაკეთოთ ერთი ჩასავარდნი ასე ვთქვათ, დეს ტაგის კონე ობიექტი. იმისათვის შევდივართ, მოდი ლეველზე დავდგეთ, ლეველზე ერთი create empty გავაკეთოთ. Game object darkot fall death gauketot chamoit tabla ase vtkat is tadgila sadats chavardet davadot ert collideri igos box collider 2d da is box collideri modit dava editot da gavkhatot ai eseti didi ragats iseti ro ara vtsdet ase vtkat ro chamovarde ai amas gauketot death tag davadot modit chevo motsvot მოდით სიკვდილის დროს პირდაპირ რესტარტი არ გავაკეთოთ და გამოვიდეს მთავარი მენიუ. მთავარი მენიუ კი არა, უკაცრავად Game Over-ის მენიუ. ამისათვის შევდივართ Player Action-ში და გებით სიკვდილის ფუნქციას, სადაც სიკვდილს ვიძახებთ, ეს ყოველთვის არის დეს ფუნქცია. დეს ფუნქციაში გადავდეთ. დესში გვაქვს ესე იგი ანიმატორი ცენტრი დეს და ინვოკ რესპაუნ. აი რესპაუნი სად უნდა მოხდეს? ეგ გავაკეთოთ Game Over-ის მენიუს მიხედვით. მოდით სიკვდილის დროს გამოვიძახოთ Game Over-ის მენიუ და Game Over-ის მენიუდან უკვე გადავწყვიტოთ ჩვენ რესპონს გავაკეთებ თუ უბრალოდ დავარესტარტებთ ლევლს. ეს ის დროს ჩვენ ესე იგი თუ გვაქვს Game Manager, თუ გვაქვს Game Manager-ი, Game Manager-ით გამოვიძახოთ აი ესეთი ფუნქცია public with Game Over. Game Over-ში ამჯერად game-ის pause იყოს true, ანუ ივენტები არ ავიღოთ player-დან, ანუ player-ის input-ი დავბლოკოთ. Time scales. მოდით არ დავაპაუზოთ თამაში. ანუ უკან მიდიოდეს თამაში, ასე ვთქვათ. და Game Over. ის Game Over-ის მენიუ. Game Over-ის Game Over. Object Settings Active გამოვიცახოთ. გადავდივართ Player Action-ში. ჩამოდივართ. ორი დეს. მოდი ეს ფუნქციონს და ხან ჩავკომენტაროთ და გამოვიცახოთ Game Manager Game Over. Game Over. ნახოთ რა მოხდება. მოდი წრები ჩავაკროთ, ხელი რო არ შეგვიშალონ. Working Game Offline Game. ჩავაკროთ. სიკვდილის დროს ანუ აუცილებლად გამოვიძახოთ ანიმატორი და dead უდრის დროს მარტო არ გამოვიძახოთ respawn-ის ფუნქცია. მოდი დავბრუნდეთ Game Over-ში, გადავიდეთ Game Over-ში და ნახოთ რა შევაკეთებთ. აი ფუნქციას choose items-ში ჯერ გადავალოთ თვალი Game Over-ის მენიუს და რა გვჭირდება. ესე გვჭირდება ელემენტების მიბმა. Button, მოვნიშნოთ 4-ვე ბატონი, ასე ვთქვათ, და on click-ში გადავათვლოთ ჩვენ Game Over-ის ობიექტი, აირჩიოთ Game Over-ი
Da, Chuseite. Kurz ist Gauss hat Pausmenü, sie ist das Menü Schüli, da Tamach Sore Bulliok, sei es eventuell wie mit Oro, Tauidan Guedo, Menü. Es gibt Button Sami, kurz Dauer Copyright, Anu, load from last checkpoint, ja, mit Omodi, was ID dauert, Tot 3. Ciao, kurz schön, Game Overi. Abmovidi choose items de erti case tamamı tut. Case 3. Ese iki. Ras vaketept. Titue ulişi. Uçaşalat. Ese iki. Game overşi. Otut game overs pause menüs kausa tamamı tut. Game manager'ın mutitebeli. Game manager'ın mutitebeli. Gauchte bak game manager kata otur çünkü game manager yuvabat mesela o da şaka tut game over menüs game over menüze alukene bak rezumi alkonda rezumi alikene bak bunu çün şego şala da rezumi sert tutuk çürtü bak game overze amit o zav şalot aris mesela restart ayı mevzet case işin bu disori case ერთი ამოჭიდა. Restart-ზე ჩვენ შეგვიძლია game manager-ის ფუნქცია, რომელიც არ გვაქვს და pause menu-ს restart-ი უბრალოდ თავიღოთ და გადმოვაკოპიროთ. Current scena ჩავჭერთოთ, ასე ვთქვათ. ესე იგი. Restart-ზე არის case 2 და მივიღებთ case 2-ზე იგივე სცენის ჩატვირთო pause menu-ს გავსვით. Go to menu var case 3 da case 3'de çün şeguliye zustat igiyo eto zero trats pause menu şi anu çalpertot menu scena ve çeğe heba case 4 sanu load checkpoint last checkpoint last load last checkpoint si vikse vitase modit game in game overs yobat personaji zimik tebeli magal player player actions tipis player და player-ში ერთი public ფუნქცია გავაკეთოთ მაგალითად player action-ში არ გვინდა public ფუნქცია პირდაპირ respawn-ი შეგვიძლია გამოვიცახოთ public ანუ respawn-ს ჩვენ ვიძახებთ რაღაც დროის შემდეგ და მოდი ეს ფუნქცია ხელით გამოვიცახოთ ასე ვთქვათ აი ეს invoke-ი არ გჭირდება respawn გამოვიძახოთ პირდაპირ. ესე იგი game over-ს დავბრუნდით და case 4-ში play ამჯერად კონკრეტულად აი ამ player-ით player წერტილი respawn. დავბრუნდით editor-ში. ავირჩიოთ ჩვენი game over-ი და გაგვიჭირდა player-ის მიმდითებელი. მიიღოთ ჩვენი player ობიექტი. მოდით, ხო, და ყველაზე მთავარი, როდესაც პლეიერს გავაცოცხლებთ, ეს მენიუ აუცილებლად უნდა ჩავაკროთ. ანუ აღარ უნდა იყოს ეკრანზე, ამიტომ ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ game over-დან საკუთარი თავი ჩავაკროთ, ესე იგი d წერტილი game object, ანუ ჩვენი საკუთარი თავი set active false. მოდით ახლა ვნახოთ როგორ მუშაობს. ჩავაკროთ ჩვენ game over-ი. გავუშვათ towers restart the call to chip towers start towers და მიუში გავიდეთ ესეც მუშაობს და მოდით ახლა load from last checkpoint მაგრამ მანამდე მოდით დავაკვირდეთ checkpoint-ები სად გვაქვს იმიტომ რომ წავიდეთ იქ ჯერ checkpoint-ი რა თქონია ესე იგი checkpoint-ი ერთი არის ზემოთ მეორე არის მარჯვნივ და ქვემოთ. მოდით ქვემოთ ჩამოვიდეთ checkpoint-ზე. უფრო ახლოს არის. და შევხედოთ checkpoint-ს. ესე იგი. ჩვენ უკვე გავვართ checkpoint-ში, ამიტომ შეგვიძლია. ჩაიწერა რომ player-ის resetი არ გვივარგა. ესე იგი, ეხლა რა ხდება?
მოდი ჯერ ესეთი მოქმედება დავიჭიროთ. როდესაც ჩვენ მივდივართ, ჭერია ხელი ასულაზე, ასე ვთქვათ, დებით და ერისო მოჩვენებს ახლა კლავიატურაზე არ მაქვს ხელი დადებული. ნახოთ რა ხდება. შევდივართ game over. ვიზახებთ response. response-ში რა ხდება? ხო, game over-ში რა ხდება? game is paused. yes. game over-ში ჩვენ ვიზახებთ game is paused, რომელიც სინამდვილეში არ გვჭირდება, იმიტომ რომ game is paused-ზე დამოკიდებული არის player actions. როგორც ხედავთ, აი აქ არის ერთი if და ხდება ესეთი შეცდომა. game over-ს ვიზახებთ ჩვენ კოდიდან. გადადის game manager-ში, ვიზახებს game is paused და respawn-ის დროს game is paused-ი რჩება true. ამისათვის ეს არ არის საჭირო, გეიმის პაუზი, ანუ ჩვენ რეალურად თამაშს არ ვაპაუზებთ, არც ცვლადებით, არც ვიზუალურად. მოდით ნახოთ თუ მუშაობს. მუსიკას ცოტა ხوار ჩაუძიოთ. ვიცერთ გავთიშოთ ცოტა ხანი, მივიდეთ რაღაც ჩეკპოინტზე, კიდე არ გამომივიდა მშლა, ამჯერად სხვა გზით წავალ. აი ეს ახლა გავარ ჩეკპოინტზე, ანუ მოდით მოდით, ესე იგი მუშაობს load from last checkpoint, მუშაობს ჩვენი game over. ჩვენ მოვრჩით მენიუებს ამ ვიდეოთი და შემდეგ ვიდეოში უკვე დავამთავრებთ ჩვენ თამაშს. ესე იგი დავწერთ მოგების ლოგიკას, წაგების ლოგიკა უკვე გვაქვს, თავარი პერსონაჟი მოკვდეს, ეგრევე წავაგებთ. დავწერთ მოგების ლოგიკას, ანუ რას ნიშნავს, როცა ჩვენ ლეველს ვიგებთ, ან რაღაც თამაშს ვიგებთ მთლიანად. კარგად ზანდებით.